გამოსულიათ საფქიცის მაყურებელს როგორც ხედავთ მე და ჩემი პატარა თანაწამყვანები ახლა წამოდით ბავშვებო მივყავებით ქალაქ მზიუში რა თქმა უნდა მზის ფესტივალზე სადაც გამართება ძალიან ძალიან ბევრი სიურპრიზი რა თქმა უნდა სპეციალურად პატარებისთვის ასე რომ დიდებო მოკიდეთ თქვენს პატარებს ხელი და შემოგვერთვით რადგან დღეს ნამდვილად რომ საფქიცის და თქვენი დღეა ბავშვებო ახლა კი მანამ სანამ ჩვენ სხვადასხვა აქტივობებში ჩავერთებოდეთ მოდით ნახოთ ვიპ ფემილის პატარა სიუჟეტი და ჩვენ ყავ ამ ლოკაციიდან დაგიბრუნდებით ასე რომ არ გადართოთ და დაგველოდეთ გამარჯობათ ესენი არიან ჩემი შვილები მათ ხაბულიანი და კახი ხაბულიანი მათია 4 წლის კახი 2 წლის არის ჯერ პატარა მათე ბახში მოვიყვანეთ ხოდე ბახში უნდა დარჩე ესე აუცილებელი პროცედურაა რომ სანამ ჯგუფში შევა მანამდე უნდა ცოტა გაერთოს ხო დილა გვაქვს ძალიან ეს ქაოტური ფაცაფუცი არის უნდა ჭამოთ უნდა ჩავიცვათ უნდა მოვწესრიგდეთ და გამოვიდეთ მართალი ხარ ხო ძალიან ესეთი აქტიური და ენერგიული ბავშვები არიან ნამდვილად იოლი არ არის თან სხვაობა ცირია მათ შორის 4 წლის არის მათე და 2-ის ახი და შენ ბახში რამდენი ლექსებს გასწავლიან სიმღერებს ხო ცეკვაციცი ეხა ზეიმი რო ქონდა როგორ კარგად ფილექსები აბა რომელი ლექს გვეტყვი ეხა წელს რა ისწავლე ბახში გაზაფხულო გაზაფხულო რა კარგი ხარ რა კარგით ყვავილებით მორთული სიცხივებით და კარგი ყოველთან დამოკვდებიან მახრიონი ჩიტები ბულბულები ვარცხლები შაშვები და გულიტები აი ჩახდე მაგარი ბიჭი ხარ კახი მიცი სამაგიეროდ ფოკუსების გაკეთება ხოდე აბა გააქრე მიდი შე რო იცი სადამალე საათ სადამალე აი გდამალე ხა საღამოს უკვე ერთად ვიკრიბებით ხოლმე და რაღაცა ვცდილობთ რომ ერთმანეთს დაუთმოთ ბავშვებს დაუთმო უფრო სწორედ მე დრო არის ხოლმე რაღაცა ისეთი მონაკვეთები რომ თქვა ამცალია და ნუ მათთან ერთად არ ვარ მაგრამ ძირითადად მათთან ერთად ვარ არ ვარ ისეთი ჯერჯერობით ისეთი დაკავებული დედა არ ვარ რაღაცა დეფიციტი მქონდეს დავდივართ ხოლმე ერთად დავ კი ანუ მეგობრებთან რომ მივდივარ ძირითადად ისეთ სამეგობროს ვაქერ სადაც ვიცი რომ ბავშვები დამხვდებიან და ანუ მათი იყოფნა თქო ზედმეტი არ იქნება ვიღაცისთვის კიდე რა ვიცი რაღაცა ეს რომ თქო ყოველთვის ვცდილობ რა შეუსრულო ხა ესეთი პრეტენზიული მოთხოვნები არა აქვს რომ რაღაცა ან ვერაუსრულო ან რთული იყოს იმის შესრულება შეძლებს და გვარა თუ დრო არ მაქვს თქვა გადავდებთ რაღაც პერიოდს მაგრამ აინ წავალთ იქ სადაც ითხოვს ხოლმე არის ჩემი დედა სიტბო ანგალოზი ბედნიერება სიყვარული სიტბო ანგალოზი ბედნიერება სიხარული თბილი ყველაფერი შეიძლება ხა დაგემშვიდობებით იმიტომ რომ მათი ბაღის დრო აქვს ხო ახში უნდა შევიდე ჯგუფში და რო არ დავაგვიანოთ. კარგად, უთხარი და კარგად ხო? კახი, უთხარი კარგად ხო? კოცნა გაუგზავნე. ახლა ჩვენ სულ ცოტა ხნით ვიმოგზაურებთ ჩინეთში, სადაც შეგვასწავლიან ხელოვნებას თუ როგორ უნდა ვიბრძოლოთ, ხომ ასეა? გამარჯობა. გამარჯობა. ოკეი. ერთი წუთით. Thank you.
მართალია ჩვენ ახლა მიყოფებით ჩინეთის კედელთან, თუმცა ქართული ტრადიციებიც არ უნდა დაგვავიწყდეს და სტუდია თამარისის ბავშვები ახლა შეგვისრულებენ აჭარულს. დღეს არის გვირილას იუბილე, 20 წელი გვირილას სცენაზე. უამრავი მეგობარი მხარდამჭერი ჩვენ ღონისძიებას ესწრება, კომპანიები, წარმატებული სახეები და მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ ვიმყოფებით დღეს ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში. გვაქვს აგრეთვე დაჯილდოვება. გვირილას ულოცავ 20 წლის თავს და მის თელს კოლექტივს, გალბატონ ერნას ყველას და ბარბარეზე მინდა ვთქვა, რომ ეს არის მომავალი ძალიან დიდი მომღერალი. იუბილეს 20 წლის თავს გვირილამ ქალბატონი ერნას ხელმძღვანელობით არაერთი უნჭერი თაობა გამოზარდა, რომლებიც შემდგომში გახდნენ წარმატებული მომღერლები, წარმატებული მოცეკვავები და ასე შემდეგ. და ანსამბლი ხარება და დადო გოდერიშვილი ამ შემთხვევაში მე გულითა და სულით უროცავთ ამ არაჩვეულებრივ ანსამბლს, ანსამბლ გვირილას 20 წლის თავს, ასე 20 წლის იუბილეს და უსურვებ წარმატებას, წინსვლას, გახარებას და მე უსურვებდი, რომ ძალიან ხშირად ყოფილიყოს ესეთი ზეიმები. გვირილა ძალიან მიყვარს ის. მე ბავშვობიდან სტუდია გვირილაში დავდივარ და გვირილას უსურვებ წარმატებებს.
ძალიან საინტერესო და მრავალფეროვანი ფესტივალია. ახლა გამომვინაცვლე გოგონებთან. მინდა რომ დავიხატო მზე რა, ვინაიდან და რადგანაც მზის ფესტივალია და მაინტერესებს დიდი ხანია თუ არა ჩართული ხართ აი ამ ფესტივალში. ფესტივალს 10 წლის თავია დღეს და მე პირადად 19 წელია ვარ და ჩემი აზრით ყველაზე მაგარი დღეა 1 ივნის აქ გასატარებლად ბავშვებისთვის და მოზარდებს ნებისმიერი ასაკისთვის, იმიტომ რომ დიდიც რომ იყო ბავშვი ხდები აქ, ესეც სიტუაცია. და შეგიძლიათ რომ დამახადოთ ახლა ამ. ესეთი მხიარული და ლამაზი მზე დამახატეს გოგოება და ახლა ჯერი ბავშვებზე მიდგა და ბავშვება მოდით ყველა. დღეს არის 1 ივნისი და არის ბავშვთა დაცვის დღე. მართალი ხარ და რა უფლებები აქვს ბავშვებს? ბავშვებს აქვს უფლებები. ცოტა ხანი ითამაშონ დედას და მამას გააბრაზონ ცოტა სულ ცოტა და სწავლა შეიძლება კომპიუტერზეც თამაში და დიახ ახლა მე შენ გახატა წითელ მზეს აი რა მოგწონს იმედი მაქვს რომ დავამთავრებ ძალიან მოგეწონება ცოტე გაჩერდი და შენ მე ვიცი რომ გიყვარს ძალიან ცეკვა მართალი ვარ დიახ და დაახლოებით თამარი. დიახ. რას ცეკვა ხო? მერე ცეკვა გიყვარს? მე მიყვარს ცეკვა ყაზბეგური. ახლა უნდა ვნახოთ სიუჟეტი თამარისის შესახებ.